გამარჯობა, მოგლედ გეტყვით, რომ გძელდება მიღება პირველი კომედიანტის ტურზე. გელოდებით ყველას განურჩევლად ასაკისა, ვისაც გაქვთ სურვილი, რომ გახდეთ კომედიანტი. პირველ რიგში, მეპიტა, რომ მოგესალმოთ. უნდა დამანა, ხო? რაში გიძლია? ლამზირა იყო ერთი, მაჟაზონია. კოტორი გოგო გაუთხოვდა მაგას. ილონა, მიჯერეიდა. სიგლა ხაზღაბრე ქონდა. I want to tell you so great, so beautiful place. გამოსული ვარ შენთვის, მოსული ვარ, რაღაცა უნდა გითხრა და შენ მეჩრები. ვინ გაგზარდა? მინდა ჩემი მთავარი მოტივი წარმოგიდგინოთ. Yes, such a very nice guy. You are my brother. ხახდება, რაზე იცინი? კონსეკვენსეს. ეს სიტყვა არ არის აქ საჭირო, ბროს ძალიან მოუხთა რაღაცნაირად ციტო. C'est adéquat. Bonjour mes soirs, comment ça va? La merdeur. Tafreti khar. Ukasat kho isit ro tafreti. Tu es gadaqvetileba uge mirebuli gapt, mashin dagvikavshidit nomerze 577 393 957. Abadroebits. Me davamtare, didi matloba.